რადიო თავისუფლება და არტარია წარმოგიდგენთ. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ესაა გადაცემა წახნაგები, ეს გახლავთ ლიტერატურული გადაცემა, უძღვები მას მე ლევან ბერძენიშვილი. ამ გადაცემაში გვაქვს რუბრიკები და დღეს ავამოქმედებთ რუბრიკას, რომელსაც ეწოდება Exegi monumentum, ანუ ავაგე ძეგლი. ამ რუბრიკაში, რომელიც ჰორაციუსის ცნობილი ლექსის ტრიქონს იმეორებს, ამბობს, რომ უნიკალური ლექსი დავწერეო და უკტავებაში შევაბიჯეო. ამ რუბრიკაში ჩვენ გვაქვს ხოლმე მსოფლიო ლირიკის შედევრები, როგორც წესი, გვისაუბრია რამდენიმე პოეტის ლირიკულ შედევრზე და დღეს ვისაუბრებთ ევროპული ლიტერატურის ერთ-ერთ უმთავრეს ნაწარმოებზე, ლირიკული პოეზიის მწვერვალზე, თანამედროვე და მეოცე საუკუნის ავანგარდული ლიტერატურის ერთ-ერთ ძირითად ძეგლზე, რომელსაც ჰქვია გიიომ აპოლინერის ზონა. გიიომ აპოლინერი მოგეხსენებათ არის დიდი ფრანგი პოეტი, ავანგარდიზმის ერთ-ერთი ყველაზე დიდი წარმომადგენელი მსოფლიო პოეზიაში, რომელიც სხვათა შორის წარმოშობით ფრანგი კაცი გახდა. იგი არის გვარად, იგი იყო კოსტროვიცკი, ეს არის დიდი არისტოკრატული გვარი, სხვათა შორის კოსტროვიცკები იყოფიან და ეს არის ბონჟ კოსტროვიცკი, ეს კიდევ უფრო დიდი ნაწილი არის, ასე ვთქვათ, ამ გვარისა. მისი სრული სახელი იყო ვილჰელმ ალბერტ აპოლინარი ალექსანდრე ვლადიმირი, რა ვიცი, ბევრი სახელი ერქვა, რომელთაგან მან, როდესაც საბოლოოდ 1899 წელს საფრანგეთში აღმოჩნდა დედასთან ერთად პარიზში, ორი სახელი აიღო, თავისი 6 სახელიდან 2 აიღო, ვილჰელმი აიღო და აპოლინარისი აიღო. ოღონ მისცა მას ფრანგული ჟღერადობა, ვილჰელმი ფრანგულად არის გიიომი. ამან სხვათა შორის ძალიან დამღუპველი გავლენა მოახდინა მის ცხოვრებაზე, იმიტომ რომ როდესაც ანტიგერმანულად განწყობილი ფრანგები გამოვიდნენ ქუჩებში და ყვიროდნენ ხმამაღლა გიიომ აბა, რაც ნიშნავს ძირს ვილჰელმი, აპოლინერმა, რომელსაც ამ დროს ესპანური გრიპით იწვა და კვდებოდა, წარმოიდგინა, რომ ხალხი გამოვიდა და ამბობდა ძირს გიიომ აპოლინერიო. ვილჰელმი და გიიომი ფრანგულად ერთ სიტყვა, მოკლედ გიიომი და მას ასე მოეჩვენა, ძალიან საწყენი იყო, იმიტომ რომ სინამდვილეში ფრანგ ხალხს მის მიმართ მხოლოდ სიყვარულის გზნობა დარჩა, მიუხედავად ყველაფრისა, რაც მოხდა მის ცხოვრებაში, ბევრი რამ გადასწვა ბიოგრაფიაში. ხოლო აპოლინარისიდან გააკეთა აპოლინერი და მივიღეთ თითქოს და ახალი სახელი და გვარი გიიომ აპოლინერი, აღარ ჩანს მისი კოსტროვიცკობა, არც ვონჟობა, არც პოლონელობა. რაც შეეხება მამას, დედა კი მაღალი რანგის არისტოკრატი იყო, სხვათა შორის მათ მამულები ჰქონდათ ზუსტად იქ, სადაც მიცკევიჩებს, კერძოდ დღევანდელ ბელორუსში, რომელიც მაშინ პოლონეთი იყო. ეს დიდი გვარის წარმომადგენელი ქალბატონი, ანჟელიკა კოსტროვიცკაია, ჩავიდა იტალიაში, იქ ჰყავდა ძალიან დაახლოებული ერთი კაცი, ასპერმონტი, რომელზეც ფიქრობენ, რომ ის უნდა იყოს გიიომ აპოლინერის მამა. ეს კაცი, ასპერმონტი, გახლავთ შვეიცარულ-იტალიური წარმოშობის, ასე ვთქვათ, არისტოკრატი, სახელად ფრანჩესკო ფლიუჯი დ ასპერმონტი. შესაძლოა ეგ იყო გიიომ აპოლინერის მამა. შესაძლოა მისი ძმა ალბერტიც ამავე კაცის შვილი იყო, შეიძლება ორი შვილი ჰყავდათ. საქმე ის არის, რომ დედას თავიდან არც უნდოდა ეს შვილები თავისად გაეფორმებია და გვიან აღიარა მათი დედობა, თუმცა როგორც დედა, იგი შვილებს არ მოშორებია და დედობრივი სიტყვა აპოლინერს არ დაკლებია. გიიომ აპოლინერი, მიუხედავად იმისა, რომ 19 წლისად ჩავიდა პარიზში, ერთი ჩავიდა კარგი ფრანგულის ცოდნით, არისტოკრატი იყო, კარგი განათლება ჰქონდა მიღებული, მაგრამ ამავე დროს ძალიან სერიოზულად, ასე ვთქვათ, ჩაეფლო ფრანგულ საქმეებში. 2-3 წლის მერე ერთ-ერთი მთავარი ჟურნალისტი იყო მოდერნიზმის საკითხებში, განსაკუთრებით კარგად ესმოდა მწერლობა, ძალიან კარგად ესმოდა მხატვრობა, დაუახლოვდა იმდროინდელ, ასე ვთქვათ, ავანგარდის ლიდერებს, იყო პიკასოს მეგობარი, იყო მაქს ჟაკობის, იყო ერნსტის და დიდი მხატვრებისა და დიდი მოღვაწეების
მეგობარი იყო ძალიან დაახლოებული თქვა ისეთ ხალხთან როგორც იყო კოქტო და სხვები და ამავე დროს გახდა სული და გული ამ საზოგადოების ის არ იყო ერთ-ერთი ის აშკარად ის იყო ლიდერი ამ საზოგადოებაში ამიტომ როდესაც პიკასო მას მარი ლორანსენი გააცნო 1907 წელს და 5 წელი მათ ჰქონდათ წრეს გადასული სიყვარული აპოლინერს და მარი ლორანსენს მარი ლორანსენი რომელიც ჩვენი მხატვარი იყო აკვარელით ხატავდა დღესაც კი ცნობილი მხატვრად ითვლება დახატა ერთი შესანიშნავი ნახატი გიიომ აპოლინერი და მისი მეგობრები და თქვენ ამ მეგობრებში დაინახავთ ყველას ვინც კი გაგიგიათ ავანგარდის სფეროდან ბლეს ანდრარი დაწყებული პიკასოთი დაწყებული და ავიცი ის ყველათი გაგრძელებული ასე რომ პიკასო და აპოლინერი არიან ის სახელები რომელიც ავანგარდთან არის ფრანგულ ავანგარდთან არის დაკავშირებული ამავე ორ სახელთან დაკავშირებული არის ერთი ძალიან ცნობილი ამბავი საქმე ის არის რომ ამას ყავდა საერთო ნაცნობი რომელიც ლურიდან რაღაცებს იპარავდა ხოლმე და მათთან მოქონდა და ესენი სულ აფრთხილებდნენ რომ მეტი არ გინდა და არქნა და ერთხელაც ლურიდან გაქრა მოგეხსენება ჯოკონდა იმ კაცზე აიღეს ეჭვი და იმ წუთას დააპატიმრეს საეჭვო რეპუტაციის პიკასო და აპოლინერი მართალია 5 დღის შემდეგ გაათავისუფლეს მაგრამ ამ დაპატიმრებამ უღრმესი კვალი დატოვა სხვა შორის აპოლინერზე ეს ამბავი კი თვითონ ლურიდან ჯოკონდას მოტაცება მე იპოვეს სხვა შორის იტალიაში ძალიან საინტერესო გამოძიება იყო და ძალიან საინტერესო ბედი აღმოაჩნდა ამ მსოფლიო შედევრს აპოლინერი და პიკასო უდანაშაულო იყვნენ მაშინვე დამტკიცდა თუმცა 5 დღე აყურყუტეს თვითონ მოვლენას გალაქტიონის კი გამოეხმაურა როს გაიტაჩეს თვით ჯიოკონდა მან დაწერა მოიხსენებათ ერთ-ერთ ლექსში გიიომ აპოლინერი კი ძალიან ნაწყენი დარჩა ფრანგულ ხელისუფლებაზე და ეს არ დაიმალა ეგ ამბავი და აისახა სხვა შორის სწორედ იმ ნაწარმოებში რომელზეც დღეს ჩვენ საუბარს ვაპირებთ აპოლინერს თავდაპირველად გამოცემული აქვს ეგრეთ წოდებული ბესტიარიუმი, ესაა ცხოველებზე დაწერილი კატრენები, კლასიკური ფრანგული ლექსით დაწერილი, რომელშიც შეიტანა მან ახალი სუნთქვა, მაგრამ მთავარი მისი წიგნი იყო და დაახლოებით იმ პერიოდში ხდება ეგ ამბავი, როგორც ჩვენთან ხდება ავანგარდის შემოსვლა, ამ მხრივ ჩვენ არ ვაგვიანებდით მაინდა-მაინც, აპოლინერის ალკოჰოლები გამოიცა 1914 წელს და არ დასრულა 5 წელი და გამოიცა საქართველოში ხანოფ ლეხახტისტი გალაქტიონის თავარი წიგნი არტისტული ყვავილები აპოლინერი რა თქმა უნდა ბევრად განსხვავებული იყო იგი გაცილებით უფრო მოდერნული იყო უკვე პირველ კრებულში მან აბსოლუტურად უარი თქვა კონვენციურ ლექსზე საერთოდ მინდა ვთქვა რომ მიუხედავად იმისა რომ აპოლინერი არის ვერლიბრის დიდოსტატი ის არის ფრანგებისთვის ის რაც ამერიკელებისთვის იყო მაგალითად ვერლიბრის დიდოსტატი და თანამედროვე ლექსის შემოქმედი ვოლტ უიტმენი აპოლინერი არის ევროპის ვოლტ უიტმენი და შეიძლება მეტიც კი ევროპელებისთვის მან ყველაფერი გააქრო ლექსიდან ყველაფერი კონვენციური ლექსიდან მიაყოლა პუნქტუაციას სხვა შორის და ბოლოს დიდი ასოებიც და მოკლედ მიიყვანა იქ სადაც დღეს არის მისული ეს ლექსი მაგრამ დატოვა მასში ღრმა შინაგანი რიტმი და ისე უცნაურად წერდა ხანდახან როგორც არის დაწერილი პოემა ზონა რომელშიც არის ძალიან სუსტი მაგრამ მაინც რიტმები რომელიც ამავე დროს კონვენციური ლექსი არ არის იმიტომ რომ მართლობის რაოდენობა აბსოლუტურად არაფერ შუაში არ არის არც კლასიკურ ფრანგულთან ეგრეთ წოდებულ ალექსანდრიულ ლექსთან არც შემდეგ მის ვარიაციებთან და რაც თავია შინაარსი აბსოლუტურად აღარ გავს იმ ფრანგულ პოეზიას რომელიც მანამდე იყო ეს არის ამ კრებულის პირველი და მთავარი ლექსი საერთოდ უნდა ვთქვა რომ ეს არის უბწყინვალესი კრებული ალკოჰოლები უბწყინვალესი კრებული ჯერ ერთი არის მასში ეს ზონა მასში არის მთელი ციკლი სიმღერებისა ლექსებისა რომელსაც ქვია უიღბლოდ შეყვარებული სიმღერა les chansons de mal-aimé უიღბლოდ შეყვარებული სიმღერა არის ბრწყინვალე ლექსი ემიგრანტი ლენდროუდიდან სადაც იგი თითქოს აპოლინერი ტოვებს ევროპას და მიდის ამერიკაში ემიგრანტად სიამოვნებაში პირიქით მოხდა მის ცხოვრებაში ამ ეპიზოდს აუცილებლად ვიტყვი იმიტომ რომ ზონისთვისაც აქვს ამას მნიშვნელობა გიიომ აპოლინერი ერთი პერიოდი თავს ირჩენდა იმით რომ გერმანულ ოჯახში იყო ფრანგულის გუბერნიორი ხოლო იქ ქალი იყო ინგლისურის გუბერნიორი ამერიკელი ქალი რომელიც მას შეუყვარდა მაგრამ ამ ქალმა მის სიყვარულს არ უპასუხა და წავიდა ამერიკაში
წლების და წლების შემდეგ ყოვლის მცოდნე ჟურნალისტებმა გამოიკლიეს და დაადგინეს საცხოვრობდა ეს ქალი სადაც ტექსასში და ჩააკითხეს იქ და აიღეს ინტერვიუ და გაიკრიბა იმ ქალმა იკითხა როგორ მაგისგანო რამე დადგაო ახლა ასეთი პოეტიო და ვერაფრით ვერ დაიჯერა რომ აპოლინერისგან დიდი კაცი დადგა შეიძლება გულიც კი დაწყდა ასეთ კაცს რო არ უთხრა თუმცა როგორც გითხარით გიიომის გული ცარიელი არ დარჩენილა და კატასტროფის შემდეგ კატასტროფა იყო მარი ლორანსენთან განშორება რომელიც იყო მისი მუზა დააწერინა ამ წიგნის უმთავრესი ლექსები მათ შორის ზონაც და ყველანაირად ეს იყო ამის მერე მოხდა ეს კატასტროფა და იმის მაგერად რომ გული გაეტეხა და ასე ვთქვათ მუზა რო გაგექცევა მერე რაღაც კრიზისში შესულიყო აპოლინერმა სწორედ მაშინ მოუმატა და დაწერა ეს შესანიშნავი წიგნი. როგორც გითხარით, ამ წიგნს ხსნის ეს ძალიან მნიშვნელოვანი ზომის ლექსი. ჩვენ ქართველებს ძალიან გაგვიმართლა იმ თვალსაზრისით, რომ თავის დროზე ჟურნალ ხომლში გამოქვეყნდა ეს ლექსი გივი გეგეჭკორის თარგმანი. გივი გეგეჭკორი იყო ჩვენი შესანიშნავი პოეტი და ბრწყინვალე თარგმნელი ფრანგულიდან, რომელსაც ერთი შესანიშნავი ლექსი აქვს თავის ფრანგულის მასწავლებლისთვის მიძღვნილი, რომელშიც აუარის და ეტრის პრეზანზე ლაპარაკობს. ძალიან კარგი იყო გივი გეგეჭკორი ამ თვალსაზრისით, ბევრი გვაჩუქა მას და დიდი მადლობა უნდა ეთქვას მის სულს, იმიტომ რომ ფრანგული პოეზია საერთოდ ქართველებისთვის ახლობელი მან გახადა და მან გახადა შესაძლებელი ის, რომ ჩვენ მომზადებულიყავით იმ ფანტასტიკური საჩუქრისთვის, რომელიც შემდეგ დავით წერედიანმა გვაჩუქა ქართველი ვიონის სახით. ერთ-ერთი პირველი, ვინც ვიონი ჩვენთან შემოიყვანა, ეს კაცი იყო, გივი გეგეჭკორი იყო და აპოლინერი, რა თქმა უნდა, მათ შორის ზონა მან თარგმნა და გამოაქვეყნა. მერე აპოლინერის კრებული ცალკე გამოვიდა, ფრანგული პოეზიის კრებული ცალკე გამოვიდა, მაგრამ ჟურნალში უკვე იყო დაბეჭდილი ზონა, ეს ესე გამოიყურებოდა, ეს ხომლიდან გადაღებული გვერდი გახლავთ. ზონა გამოქვეყნდა და პირველივე განმარტება იქვე აქვს მიცემული, რომ ზონა ეს არის პარიზის ერთ-ერთი ნაწილი, პარიზის მუშათა უბანს ერქვა ზონა და ამ ლექსით აპოლინერი უპირისპირდება, ეს არის მოდერნის ლექსი, ფაქტობრივად ზოგიერთები წერენ შესანიშნავ დებულებებს, ზოგიერთები წერენ მანიფესტებს, თვითონ აპოლინერი მანიფესტების დიდოსტატი იყო. ის არის ავტორი ტერმინისა სიურეალიზმი, მან მოიფიქრა ზეარეალიზმი, შესანიშნავი განმარტება არის იმისა, რაც არის მისი, ანე ბრეტონის, პოლ ელუარის და სხვების პოეზიაში მდგომი ხანის. აპოლინერი, როგორც გითხარით, თეორიის და პრაქტიკის და ბევრი რამის დიდოსტატი იყო, მაგრამ როდესაც მან შეარჩია სათაური თავისი ამ დიდი ლექსისთვის ზონა და თქვა პარიზის მუშათა უბანი, ისიც თქვა, რომ ახლა ჩვენ ამაზე ვილაპარაკებთ, არა მთვარეზე, არა სიყვარულზე, არა გულგატეხილობაზე, ამ იმედზე, არამედ და არა იმაზე, რაზეც თქვათ ცოტა ხნის წინ ჯერ კიდევ წერდა ფრანგული პოეზია, მაგალითად შეგახსენებთ, რომ პირველი ნობელიატი ფრანგი იყო დიდი პოეტი სიული პრუდომი, რომლის ლექსი ვაზა იყო მთავარი ლექსი იმდროინდელი სალონური პოეზიისთვის, რომ ხელი არ ახლო, გაბზარულია და დაიმსხვრევა და სხვა და ამ სიმყიფის და დეკადენსის მომენტიდან გამოდის აპოლინერი. ხანდახან ამ პოეტებს დეკადენტებს ეძახიან, რაც ესე იგი ყოვლად წარმოუდგენელი ლიტერატურული უაზრობა, იმიტომ არსად იმდენი ენერგია და იმდენი მომავლის რწმენა და მომავლისკენ გახედვა არ არის, როგორც ამ პოეზიაში, ასე რომ ავანგარდი, რა თქმა უნდა, დეკადენტური არავითარ შემთხვევაში არ იყო, მაგრამ საბჭოთა კრიტიკას კი ყველაფერი რაც საბჭოთა არ იყო, უყვარდა ხოლმე დეკადენტურად იმის გამოცხადება და ალბათ იმათ თვალში აპოლინერის დეკადენტი იქნებოდა. ყველაფერი ეს ლექსი, ეს შესანიშნავი ლექსი ზონა იწყება ასე. ბოლოს შენ დაგღალა ამ ძველმა სამყარომ. მე გაკეთებული მაქვს ამ შესანიშნავი ლექსის მწყარები და ზოგიერთ შემთხვევაში მწყარებიდან გეტყვით და ზოგიერთ შემთხვევაში გეტყვით როგორ არის მხატვრულ თარგმანში. აი ეს ადგილი მაგალითად მხატვრულ თარგმანში ასე არის, ბოლოს ქვეყანამ, ძველმა ქვეყანამ მოგაბეზრა მოკანცულს თავი. ასე იწყებდა გივი გეგეჭკორი და მერე გაურითმავდა ომ წყემსის ქალო ეიფელო დილა გათენდა მრავალი ხიდი ჯოგივით ბღავის. აი ეს თავი და ბღავის
დაახლოებით ამ სტილის სუსტი რითმები არის ფრანგულში, ისეთები ამ კონკრეტულ ლექსში, ისეთები არა ახლა გალაქტიონს და დიდოსტატებს რო ახასიათებს, პირიქით სპეციალურად არის დასუსტებული რითმა, რომ განსაკუთრებული ყურადღება რო არ მიიქცეს, მაგრამ რაღაცა ნაწილი კონვენციური ლექსიდან არის დარჩენილი. ბოლოსო შენ დაგღალა ამ ძველმა სამყარომ. ანუ რა არის ძველი სამყარო? ძველი სამყარო არის კლასიკური სამყარო, ბერძნულ-რომაული სამყარო. ანუ სამყარო, რომელიც რაღაცნაირად იქიდან მომდინარეობს და რომელშიც ეს სხვა შენაკადები თითქოს არა, ამან დაგღალა, იმიტომ ახალი მოვიდა. ახალი მასთან უპირველეს ყოვლისა დაკავშირებულია ისეთ სახესთან, როგორიც არის თვითმფრინავი. და ამ ლექსში ბევრჯერ იქნება ეს სიმბოლო თვითმფრინავის ანგარა, როგორც თანამედროვეობის, თანამედროვე ტექნოლოგიების სურათი და თვითმფრინავი და პილოტი და ცაშიაფრენა და ანგელოზების დონეზე ადამიანის გამოჩენა, ეს არის მისთვის მოდერნის მთავარი ნიშანი. ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ აპოლინერს აქვს კიდევ ერთი ლექსი, რომელიც შეიძლება ზონის განმარტებაც იყოს, იმიტომ რომ მან ერთხელ დაწერა ასეთი ლექსი, ფრანგებო რა უყავით ადერს. ადერი იყო ფრანგი მფრინავი, ერთ-ერთი პიონერი ამ საქმეს, რომელსაც ეკუთვნის ტერმინი ავიაცია. და აი აპოლინერის შესანიშნავი ლექსი აქვს, რომელშიც აქვს ნათქვამი, რომ რა უყავით ფრანგებო ადერს, როგორ დაივიწყეთ ეს კაცი, მისგან არაფერი არ დარჩა, მისგან დარჩა მხოლოდ ერთი სიტყვა. მაგრამ რა არის ეს სიტყვა? ეს სიტყვა არის ავიაცია. საიდან მოვიდა სიტყვა ავიაცია? სიტყვა ავიაცია შესანიშნავი სიტყვა ავიაცია, რომელსაც უნდა აღნიშნოს ისე ახალი მოვლენა, თვითმფრინავი რაღაცა ამოდენა მახინა, რომელიც წაში არის, დაარქვა მან ლათინური სიტყვიდან, ადერმა დაარქვა ლათინური სიტყვიდან ავის. ავის არის ჩიტი. და მან თქვა, რომ ავიონ არის ჩიტუნა. ეს არის თვითმფრინავის სახელი და აი აქ აპოლინერი ამბობს ოქროს სიტყვებს, ფრანგების გულის გასახარებელ სიტყვებს, კიდევ კარგი რომ ადერი ფრანგი იყო და დაარქვა ასეთი მსუბუქი სიტყვა ამ მსუბუქ აპარატს, თორე გერმანელი რო ყოფილიყო, იმოდენა სახელს დაარქმევდა, რომ მერე თვითმფრინავი ჰაერში ვერ აფრინდებოდა ამ სახელის პატრონიო. რა თქმა უნდა, ეს კეთილი და აშკარად გალური და ფრანგული ხუმრობა გერმანელებმა მართლაც დაარქვეს თვითმფრინავს იმხელა სახელი და ყველაფერს ისეთი, რომელიც სხვებს უჭირთ ძალიან ამის წარმოდგენა, მაგრამ ფრანგული სახელი ავიაცია კი დამკვიდრდა მთელ მსოფლიოში ავიონ, ანუ თვითმფრინავი. აი ამ მეტაფორას დაეყრდნობა ზონა ორი ადგილი, ჯერ ერთი გარეუბანი და მუშათა კლასი. ეს უკვე არ არის ის სამყარო, რომელსაც ადრე ეკუთვნოდა პოეზია. აპოლინერთან ისე როგორც მომავალში მაგალითად დიდ იტალიელ რეჟისორთან, მხატვართან, პოეტთან, მწერალთან და ასე შემდეგ იქნება ნიშანი გარეუბანი, როგორც მთავარი პოეტური ადგილი და გარეუბნის ხალხი, როგორც ნამდვილი ხალხი და არა არისტოკრატია და ან ბურჟუაზია, როგორც ასე ვთქვათ, გადაგვარებული ხალხი. მე რა თქმა უნდა პიერ პაოლო პაზოლინის გულისხმობ აპოლინერის მოვალ ინკარნაციას, ასე ვთქვათ, ისიც ძალიან დიდი იყო და ისიც იმ სფეროთი იყო დაინტერესებული პოეზიით, მწერლობით, ეპატაჟით, ბოლოს წყინვალე ფილმი გადაიღო, ბევრი გადაიღო, წყინვალე მაჩვენე ჩვენ გვასია უნდა მედია გადაიღო, მაგრამ ამავე დროს ქრისტე გადაიღო და ასე შემდეგ და შემდეგ. ეს ხალხი გავს ერთმანეთს სწორედ იმით, რომ გარეუბანი და თანამედროვე სამყარო ერთად წარმოიდგინა, ბურჟუაზია ვერ აიტანა. თვითონ არისტოკრატია აპოლინერი არისტოკრატიასაც რა თქმა უნდა სერიოზულად უპირისპირდება ახალი კლასის სახელით. ბოლოსო დაგღალა ამ ძველმა სამყარომ და მერე არის აი ეს შედარება, რომ პარიზის ხიდები და ვისაც არის ის პარიზის ხიდები, უნდა ვთქვა, რომ პარიზში მრავალი ხიდია მდინარე სენაზე და თითოეული ხიდი არის ხელოვნების ნიმუში. ახლა ეგ სერიოზულად ხიდი არის და პარიზის ეს ხიდები შეადარა აპოლინერმა ცხრების ფარას, რომელსაც ასე ვთქვათ, მორეკავს
მათი მწყემსი და მწყემსი ახლა უნდა წარმოვიდგინოთ ეს თუ ფარა არის ცხოვრები არიან მწყემსი მათზე როგორ არის აღმართული და ამიტომ მან თქვა რომ ეიფელის კოშკი არის ბერჟერი ანუ მწყემსი გოგონა რომელიც ამხიდებს მოერეკება აი ასეთი რთული მაგრამ ულამაზესი ძალიან პარიზული მეტაფორით იხსნება ლექსი რომელსაც ქვია ზონა ბოლოს შენ დაგღალა ამ ძველმა სამყარომ მწყემსო ქალო ეიფელის კოშკო ხიდების ფარა ბღავის ამ დილას. ასე იწყება ეს ლექსი. შენო მერე იტყვის ის და ეს არის ის შენ, რომელიც საკუთარ თავს მიმართავს. ეს არის სარკე, რომელშიც იხედება ლირიკული გმირი. შენ ისე უბნება თავის თავს. შენ. შენო ეუბნება საკმარისად იცხოვრე ბერძნულ და რომაულ ანტიკურობაში. ანუ დამთავრდა კლასიკური დრო, დამთავრდა ბერძნულ რომაული დრო. აქო ახლაო ავტომობილებსაც კი ანუ თანამედროვეობის ერთ-ერთ თავარ ნიშანს ავტომობილი თვითმფრინავი ეგა აპოლინერისთვის საყვარელი ნიშნები ავტომობილსაც კი ძველებური იერი აქვთ მხოლოდ რელიგია დარჩა სულ ახალი დასცინის რელიგიას იტყვის ოქროს სიტყვებს და ყველაზე თანამედროვე კაცი ევროპაში რა თქმა უნდა შენ ხარ პიუს მე-10 მიმართავს რომის პაპს რომელიც აშკარად დროს აცდენილი იყო, ჩარჩენილი იყო ძალიან ძველ დროში, მე მგონი ანტიკურობასა და იმ ტიპის დროში იყო ჩარჩენილი და რელიგიაზე ასეთი ხუმრობა იქნება, ხოლო რელიგია დარჩა სულ ახალი რელიგია, დარჩა მარტივი, როგორც აეროპორტის ანგარი. აეროპორტის ანგარი, როგორც გითხრათ, მაგ დროს არის სირთულის, ასე ვთქვათ, აი მაღალი კოეფიციენტი შემცველი ნაგებობა, იმიტომ რომ მასში დგანან თვითმფრინავები. თვითმფრინავი ეს არის საოცრება, ტექნიკის საოცრება, ბოლო სიტყვა. თვითმფრინავი დღესაც არ არის უბრალო რამ, რა თქმა უნდა და მაშინ წარმოიდგინეთ ეს რა არის ადამიანი პირველად აცდა მიზიდულობას და გაუგნებული არის პოეტი იმ სიახლით ვერ ხარმიც უმღეროდა ასე ვთქვათ სიახლეს გახსოვთ რომ მატარებლის გიჟი იყო ასე ვთქვათ და სამწუხაროდ სწორედ მატარებელმა იმსხვერპლა ეს კაცი კიდევ თვითმფრინავის გიჟი იყო თვითმფრინავს არ უმსხვერპლია სამწუხაროდ ძალიან ცუდმა დაავადებამ გრიპმა იმსხვერპლა ყოველთვის როდესაც გრიპის ეპიდემია მძვინვარებს ხოლმე ალბათ საფრანგეთში და საქართველოშიც მოყვარულებს სულ ახსენდებათ, რომ ამ ეპიდემიას აპოლინერი ყავს საყვანილი. ევროპაშიო ამბობს იგი, ხოლო შენ არ ხარ ძველი ქრისტიანობა. ეს რა თქმა უნდა დაცინვა არის, ძალიან ასე ვთქვათ, გულგატეხილი არის ქრისტიანობაზე და ძალიან მწარე სიტყვებს ამბობს. ყველაზე თანამედროვე ევროპელი რა თქმა უნდა თქვენ ბრძანდებით პიუს მე-10 და შენ რომელიც ფანჯრებმა გიხილეს რომ სიცხვილმა შეგაკავა ეკლესიაში შესვლისაგან იქ ამ დილას აღწერებისგან შენ კითხულობ და რას კითხულობს აპოლინერი ანუ შენ ლირიკული გმერი რომელსაც შეცვა უკვე ეკლესიაში შესვლის იმიტომ რომ თვლის რომ ის რაღაცა ძველია რაღაცა სიახლეს ეძებს და რას კითხულობს ადამიანი დილას და იბადება ჩვენ თვალწინ იბადება თანამედროვე ადამიანი პოეზიაში ეს ვინ არის დილას აღსარებისგან თავს იკავებს ეკლესიაში არ მიდის და კითხულობს პროსპექტებს, კატალოგებს, აფიშები ხმამაღლა მღერიან ამბობს იგი და აქ პოეზია არის დილიდან და პროზისთვის არსებობენ ტაბლოიდები, ყვითელი პრესა არის პროზისთვის, აქ 25 სანტიმიანი გამოცემები არის სავსე დეტექტივებით და დიდი ადამიანების პორტრეტები და 1000 სხვადასხვა დასახელება ხდება თავიდანვე. ანუ დილა პარიზში, თენდება დილა პარიზში, ეიფელის კოშკი აღვიძებს ხიდებს, ხიდები ცოცხლდება, ხიდზე ჩნდებიან ადამიანები და ადამიანები ხედავენ გაზეთებს, ჟურნალებს, პოსტერებს, რეკლამებს, სარეკლამო ფირნიშებს, ელექტროს აფეთქებას, მანქანას, ჰაერში თვითმფრინავს, ანუ მის წინაშე არის არა ძველი პარიზი, არა ისტორიის პარიზი, არა პარიზის ღვთისმშობლის ტაძრის პარიზი, არა ჰიუგოს პარიზი, არამედ დღევანდელი პარიზი, დანახული მით უმეტეს იმ ადგილას, რომელიც ყველაზე ადრე იღვიძებს მუშათა უბანში, კერძო ზონაში. ამ დილასო ის ამბობს, მე ვნახე ქუჩა, რომლის სახელი დამავიწყდა ახალი და სუფთა, ის იყო, როგორც მზის საკვირი, აქ არიან დირექტორები, მუშები და ლამაზი ბეჭდავი ქალები,
ორშაბათ დილიდან შაბათს აღამომდე დღეში 4-ჯერ გაივლიან იქ, დილით 3-ჯერ კვნესის საყვირი. ცოფიანი ზარი აკრებს შუადღისას. ფირნიშებისა და კედლის წარწერები, აბრები, პლაკატები თუთი ყუშივის ჟღურტულებენ მთელი ხმაური ქალაქის. დილის ნიშნებია ქარხანა და ფაბრიკები იძლევიან სიგნალს, რომელსაც მთელ ქალაქს აგონებენ. მერე არის შუადღის ნიშანი, მთელი ქალაქი გაიგებს, რომ შუადღე დადგა და მოგეხსენება 12-დან პირველამდე ევროპა სადილობს, არ ვიცი როგორ თქვა სადილს ისინი ჩვენს ვახშამს ეძახიან, მოკლედ ლანჩი აქვთ და მოგეხსენებათ ფრანგებს აქვს დილას საუზმე თავიდანვე ეგეთი სახელი ქვია პეტი დეჟენე, ანუ პატარა საუზმე არის. ფრანგები დილას ბევრს ვერ ჭამენ, მაგრამ მერე 12 საათზე უკვე ესე იგი ძალა უნდა მოიცენ იმისთვის, რომ საღამომდე მიაღწიონ. ეს ყველა შესვლა გამოსვლა დათვლილი აქვს, ესე იგი სამსახურში მისვლა ერთი, გამოსვლა დასვენებაზე მეორე, შესვლა სამსახურში მესამე, სამსახურიდან გამოსვლა მეოთხე, სულ ყველა სიგნალები აღინიშნება და დღეში 4-ჯერ დარბიან იქით-აქინო ცოფიანი ზარი ყებს. თვითონ სახეები, როდესაც ზარები ყეფენ, როგორც ძაღლები, როდესაც კოშკები და ანძები, როგორც მწყებსები უვლიან ხიდებს და ქალაქებს და სხვა, ეს ინდუსტრიული სახეები აშენებული არის უაღრესად ფრანგული მეტაფორებით. უაღრესად ფრანგული მეტაფორებით და გაკეთებული ასე. სიტყვა ძაღლს არ ახსენებს, მაგრამ ყეფას ახსენებს. თუთი ყუშს ახსენებს და მას კი არ ალაპარაკებს თუთი ყუშის ენაზე, კი არ გვბაძავს, არამედ აჟღურტულებს და გამოაცემინებს იმ ხმებს. ანუ ის ქალაქის ხმები, რომელიც არასოდეს არ იყო პოეზიის ნიშანი, პოეზიის საგანი, მან უნდა აქციოს პოეზია და აქცია პოეზიად ამ შესანიშნავ ლექსში. ეხლა მე იხსენებს ამ პარიზს, რომელთან დაკავშირებულია მისი ბავშვობა და აი ახალგაზრდა ქუჩა, შენ ჯერ კიდე პატარა ხარ, დედა გაცმევს მხოლოდ ლურჯს და თეთრს, მეტისმეტად ღვთისმოსავი ხარ და ყველაზე ძველ მეგობარ რენე დალისთან, ასე შევიდა რენე დალის უკტავებაში, ისედაც არ იყო პატარა კაცი, მაგრამ აპოლინერის ზონამ რა თქმა უნდა უზრუნველყო მისი უკტავება, არაფერი არ გიყვართ ისე, როგორც ეკლესიის ბრწყინვალება. აი ბავშვობას იხსენებს, როდესაც ამ ბავშვობაში მუშათა კლასი და დილის გაღვიძება კი არა, იყო ეკლესია, იყო ლურჯი და თეთრი ტანსაცმელი, იყო სისუფთავე ქუჩაში, იყო სიწყნარე და სიმყუდროვე პარიზში, 9 საათია გაზი დაწეულია სულ ცისფრამდე, გამოდიხარ დორტუარიდან საიდუმლოდ, ლოცულობ მთელი ღამე სკოლის სამლოცველოში. იხსენებს თავის რელიგიურ ბავშვობას და იხსენებს იმისთვის, რომ მთელი ეს უბანი წარმოადგინოს, როგორ გარდაიქმნება იმ ძველიდან ამ ახლად. ის ამბობს, ეს ამ შვენიერი შროშანი ჩვენ რო ვეთაყვანებით, ესა წითელთმიანი ჩირაღდანი, რომელსაც ხარი ვერ აკრობს, ეს ხა ხე მუდამ დახუნძლული ყველა ლოცვით, ესა ორმაგი სახრჩობელა ღირსებისა და მარადვილობის, ესა ვარსკვლავი 6 ქიმიანი, ესა ღმერთი, რომელიც კვდება პარასკევს და მკვეთრით აღდგება კვირას, ესა ქრისტე, რომელიც აში ადის ავიატორებზე უკეთ ისფლობს სიმაღლის მსოფლიო რეკორდს. რა თქმა უნდა, ვერავინ ვერ ასოდეს ნამდვილ და კონვენციურ პოეზიაში ქრისტეზე ამას ვერ იტყოდა და ქრისტეს ამაღლებას, ავიატორის აფრენას არ შეადარებდა და საერთოდ ავიაციას და ქრისტიანობას ასე არ დაუპირისპირებდა ერთმანეთს. აპოლინერი რომ არ დაბადებულიყო, იმიტომ რომ უნდა ახლა ქრისტიანობა და ეს ორი რამ ერთად გვაჩვენოს, დღევანდელი ქრისტიანობა, ანუ დღევანდელი რელიგია თვითმფრინავი რო არის, ამის თქმა უნდა, ქრისტე თვალის გუგა, საუკუნეთა მეოცე გუგა იცის როგორ გააკეთოს. ჩიტად გარდაქმნილი ეს საუკუნე იესოსავით ადის ცაშიო, ამბობს ის. და ეშმაკები უსწრებდნენ თავს წევენ ქვემოდან, რომ დაინახონ ცაში ასული არა მარტო ქრისტე და როგორ ბაძავს სიმონ მაქს იუდეაში, ყრირიან თუ კი ფრენა იცის, ბარემ ქურდი დაერქვასო. აქ ფრანგული სიტყვის თამაში არის, იმიტომ ფრანგულად სიტყვა volé, რაც არის ფრენა, ამავე დროს არის ქურდობა. ეს ზმნა იმასაც აღნიშნავს და ამასაც. პრინციპში ალბათ ენათმეცნიერება იციან, რატომ შეიძლება ქურდობა და ფრენა ერთი ზმნა იყოს, მაგრამ აპოლინერი აქ აშკარად ამ კალამბურით კარგად სარგებლობს და ის ამბობს, რომ თუ კი აფრინდა ქვევიდან ისინი დაიძახებენ, ნახე ქურდიაო,
და რა უნდა მოიპაროს ცაში ავიატორმა. ქრისტიანობა, ცაში ასული ქრისტიანობა და ქრისტეს უნდა დაუდგეს გვერდით და ის ამბობს, რომ რელიგია საფრთხეშია. რელიგია საფრთხეშია, აგერ ხალხი ცაში აფრინდა. რელიგიამ რა თქმა უნდა საშინელი დარტყმა თავის დროზე გადაიტანა, შემდეგ კლონირების საშინელი დარტყმას გადაიტანა და რელიგია ყველაფერს უძლებს ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში, მაგრამ აპოლინერის თავდასხმა ამით არ ჩერდება. ახლა გადასვლილია ღვთელმთავრებზე. ღვთელმთავრები, რომელსაც მუდმივად აქვთ შესაწირავი, წმინდა ევქარისტია აქვთ ღვთელმთავრებს, ახლა ეს აქვთ მათ თურმე თვითმფრინავებით. ასე არის კარგი ახლა, რომ ნამდვილად ავიდეს და მე ამბობს ზღაპრულ ხატრულ სახეს და თვითმფრინავი ჯდება და უკეცავად ფრთების. სხვა შორის მინდა ვთქვა, რომ ეს ისეთი რთული ადგილია, რომ ქართულ თარგმანში ეს ადგილი დაიკარგა, დაუკეცეთ ფრთების და იმიტომ ჩიტი ჯდება ფრთების დაკეცვით. ფრთები გაშლილი არის თავისუფლების სიმბოლო. დაკეცილი ფრთები სიმძიმის სიმბოლოა და აი თვითმფრინავი ახალი ტექნოლოგია, ახალი სიდიდე ფრთების დაუკეცავად დაჯდება. და ეს არის აპოლინერის ის სახე, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ძვირფასი არის ამ პოემიაში. იგი მერე გაიხსენებს ქალაქებს, სადაც უცხოვრია, ქალებს, რომელთაც შეხვედრია, იტყვის ზღაპრულ სიტყვას, რომ ნახე რა უშნო ქალია, მაგრამ ლეიდენში ერთი ბიჭია, მას უყვარს, ანუ შეგვახსენებს იმ სიბრძნეს ლეილის წილამაზე, რომ უნდა გაიგო მას მეჯნუნის თვალით უნდა შეხედო. ბევრ რამეს იტყვის აქ, იმისთვის რომ მივიდეს ბოლომდე და ამ ბოლოში თავარი სახე, რომელიც მან თქვა, ხო ქრისტეს სახე იყო და თანამედროვეობა ხო დღევანდელი ქრისტე ხო ავიატორია და დღევანდელი რელიგია ხო ავიაცია და აფრენაა და ამიტომ ის იტყვის ქრისტეს ღმერთის თვითმკვლელობას და ქრისტეს შეწირვას ის გამოხატავს სრულიად ახალი სახით და დაამთავრებს ფანტასტიკური მეტაფორით თავის ამ პოემას მშვიდობით Le soleil coupe el გამოღადრულო მზეო მზემ გამოიღადრა ყები მზემ თავი მოიკლა იმიტომ რომ ამოდის ახალი ცხოვრება ახალი მზე ახალი კლასი ახალი თვითმფრინავი ახალი ავანგარდი აი როდესაც პოეზიაში სიახლე იბადება აი ასეთი გრანდიოზული სახეები გალაქტიონის ინტეგრალები აპოლინერის ელგამოღადრული მზე მართლაც რომ დიდი კაცი იყო ჰორაციუსი, როცა თქვა Exegi monumentum, ძეგლი ავაგე, იმიტომ რომ აპოლინერმა დაამტკიცა ამ სიტყვების სინამდვილე და მეოცე საუკუნეს დაუდგა ძეგლი, თვითონ საუკუნეს დაუდგა ძეგლი, რომელსაც ქვია პოემა ზონა.